მე მინდა ხელი გაუწოდო სააკაშვილს. არასოდეს არ იმაზე კარგი არ მithქოს, ფაქტია, ხო? მაგრამ შევხედოთ ესეთ ამბავს და გუშინ მომეწონა მისი ნათქვამი რა. სააკაშვილია ძალიან დიდი ტიპი, ისტორიული ტიპი საქართველოში, ხო? რამდენიმე კარგს ვიტყვი ეხა მარტო ცუდს არ ვფიქრობ მასზე, ცუდსაც ვიტყვი. და წინაპირობა მაქვს ერთი, რომ ხელი ჩამოვართო ჩემი რიგებისა, ეხა იქამდე არ მიმიშვებენ სააკაშვილამდე, მაგრამ აქედან უწვდი ხელს და რას ვამბობ? სააკაშვილი იყო ტიპი, რომელმაც ჭაობიდან ამოიყვანა ეს ქვეყანა და კორუფციისგან გაწმინდა ეს ქვეყანა. ეს არის ფაქტი, გაატარა ისეთი ეფექტური რეფორმები, რომ მთელი მსოფლიო ლაპარაკობდა. ფაქტია ეს, რომ პოლიცია პოლიციას დაემსგავსა, საბაჟო საბაჟოს დაემსგავსა, საჯარო იუსტიციის სახლი ისეთი შეიქმნა, რომ სანამ ბოლომდე გაუთახსირებიათ ამათ, ნუ ეხა პოლიცია და ის აბსოლუტურად დეგრადირდა, მაგრამ კორუფცია ყვავის და ნახე, ხედავთ ხო, ტყუილა უბრალოდ ხალხს ცემენ, ურტყავენ და იმაშვებიან და ერთი არ დასჯილა პოლიცია. დიდი რეფორმები გაატარა, დიდი ისტორიული ნაბიჯები გადავდგით და წუმპედან ამოვედით, ეს არის ფაქტი. მეორე ამბავი, რაც მე მომწონს სააკაშვილი, ომი არ დაუწყია სააკაშვილს. ზები მე და კიდე ორი რაღაცა მინდა სააკაშვილზე ვთქვა, საქართველოსთვის არ უღალატია ამასგან განსხვავებით. მტერს არ შეკვრია ამათგან განსხვავებით. შვილო ნოდარო ადამიანსო აქვსო შუბლის ძარღვიო. ის რო გაუწყდებაო, მერეო იოლია ძალიან ცხოვრებაო და ნუ გაიწყვიტავ მაგ შუბლის ძარღვსო და ნუ დაიწყებ თავიდანო, ნუ გაიოლებ ცხოვრებასო. თხოვა ესა და ეს როგორც ერთ-ერთი ცნება სახარების ისე დარჩა ჩემს ცხოვრებაში და ვცდილობ რომ ის ნამუსის ძარღვი, შუბლის ძარღვი აღარ გავიწყვიტო არასდროს.